50 წლის წინ მუსიკის ისტორიაში დაიწყო ახალი ეპოქა. ეს იყო დიდი გადატეხა, რაღაც ახალი. აღფრთოვანება, აღტაცება, ენერგია და სიგიჟე, რაც მათ გამოჩენა 60-იან წლებში მოყვა, დღესაც გრძელდება. ვიკიპედია წარმოგიდგენთ ლივერპულელ ოთხეულს, The Beatles. I love you. I want you in the morning. Тут თავიდან რა, როცა თინეიჯერი ვიყავი. რაღაც არ ვიცი ეს როგორ ხდება, არ ვიცი, საერთოდ მუსიკის მოსმენას რო იწყებ, ყველა ჩემს გარშემო ვინცა და ძალიან ბევრს ვიცნობ ეგეც. ძირითადად ყველამ დაიწყო პირველი ჯგუფი იყო Beatles-ი. ეგეთ ცნობილი გამოთქვა right place right time და ეს იყო პლუს right people ზუსტ დროს ზუსტ ადგილას ზუსტი ადამიანების თანხმდა მოხდა როცა გაჩნდნენ ბიტლები ამ პერიოდში ძალიან ბევრი ბენდი არსებობდა ლონდონში და საკმაოდ მაღალხარისხიანი უბრალოდ თანხმდა ამ 4 ადამიანის იყო სიტყვაზე რო ავიღოთ დედამიწაზე 4 სტიქის არსებობა წყალი, მიწა, ჰაერი და ცეცხლი, ხო? აი ამის შეერთებამ გააკეთა ის, რასაც ჩვენ ვცხოვრობთ. Just let me hear some of that rock and roll music. იყო ერთი სტანდარტული rock and roll, რომელზეც ნუ გაიზარდა ეს ახალგაზრდობა 60-იან წლების, ვინც მე ეს ახალი rock and roll-ი შექმნა. პირველი, ვინც ამ სტანდარტებიდან გამოვიდა, ამ როკ ენდ როლის სტანდარტებიდან, როკის სტანდარტებიდან იყო ბიტლსი. ხალხმა მოისმინა ეს პირველად. ანუ რატო გახდა ეს ჯგუფი? იმის გამო კი არ გახდა, რომ იყვნენ რაღაცნაირი ლამაზი მომხიბლელები. იმის გამო, რომ საერთოდ განსხვავებული საუნდი და განსხვავებული მელოდია იყო. თვითონ სიმღერის წერის მანერა, სიმღერის ფორმები აბსოლუტურად მრავალფეროვანი, განსხვავებული სხვისგან და საუკეთესო მოსასმენი არის. ალბათ მეორე ანალოგი არ აქვს. ჯგუფს რომლის ალბომის ყველა სიმღერა იყო ჰიტი. ამ რაოდენობის ჰიტი, რაც ბიტლებმა შექმნეს. ერთად აღებულ სხვა ჯგუფებს არ აქვს შექმნილი. მეორე მსოფლიო ომის დროინდელი პერიოდი იყო, რომ შესაძაც ინგლისი ძალიან უჭირდა. ეს ყველა, ეს 4-ვე არის ძალიან ღარიბი ოჯახიდან წამოსულები. ეპოქა, რა თქმა უნდა, შეუწყო ხელი იმას, რომ სწორედ ამ მიმართულებით დაიხარჯნენ ისინი. თვითონ ის ფონი, სოციალური ფონი, მუსიკალური ფონი, რომელიც შექმნილი იყო, რა თქმა უნდა, უბიძგებდა მათ, რომ აი სწორედ თავისი განსაკუთრებული ადგილი დაეკავებინათ. ეპოქაში იყო ესენი იყვნენ ზუსტად ჩვეულებრივი ლივერპულელი ბიჭები, ისეთები, რომლებიც გარშემო დადიოდნენ. და აი ეს არქიტიპულობა, რომ ისინი ერთმანეთს გავდნენ. ეპოქა საერთიანებდა. აერთიანებდა ახალგაზრდობას. და იდეებიც, რომელიც მოდიოდა, იყო არააგრესიული, იყო სიყვარულის და სიკეთის მიწოდება ადამიანებისთვის. უარყოფა იმ ფასეულობების რომელიც ითვლებოდა დაუშვოთ რაღაც იმ პერიოდში კონსერვატიული სამყაროსთვის პრეროგატივით, კეთილდღეობის. ესენი სხვა კეთილდღეობას თავაზობენ სამყაროს თავისუფლებას, რაც ჩემთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თუ კი რამ ადამიანს შეიძლება გააჩნდეს. საბჭოთა კავშირში როგორც გარემო იძლეოდა საშუალებას, ისე ნებისმიერი სახის ინფორმაცია, რა თქმა უნდა, გვიან შემოდიოდა. სხვა ფასი ჰქონდა, აი დღეს რაღაცა თითქოს
სიმღერის მოსმენა არც უნდა იყოს ალბათ, რატო უნდა იყოს პრობლემა, მაგრამ მაშინ, ხო, ეს იყო რაღაცა, ნუ საგანძური, ნუ ახლა ბიტლზების დისკი ჩვენ დროს ვისაც ჰქონდა თავის საკუთარი, ქუჩაში ხელით აჩვენებდნენ იმ ადამიანებს, რომ აი ამას აქვს ბიტლზების დისკი და რაღაცა პატარა გმირისავით იყო შექმნილი. მაშინ იყო რაღაცა ესეთი რადიოლები, სპიდოლები ჩვენ დროს, სადაც უნდა დაგეჭირა, რომელსაც აგები ახშობდა და ესე იგი ნორმალურადაც ვერ ვისმენთ, ხო ხდები? ესე იგი ხარვეზებით ვიცოდით ეს სიმღერები და რა თქმა უნდა მე შემოდიოდა უკვე შავი ბაზრიდან ჩანაწერები, რომელიც ყველას ჰქონდა. ეს როცა გაჩნდა, თავის რაღაც მანია გახდა, იმიტომ რომ სულ ყველას უნდოდა, რომ ეს მომხდარი, ხო ეს უბრალოდ არ იყო გაცნობიერება. მოხდა ის, რასაც ელოდებოდი. წელიწადში ორ ალბომს უშვებდნენ, რაც არნახული პროდუქტიულობა არის. ნოვატორები იყვნენ ჩემი აზრით არანჟირების ფორმებშიც. ეს სიმღერა სიმდიდრეა. ისეთი რაღაცა შემოაქვს შენში, ქვეცნობიერში. არ მოსმენა ბიტლებს კი არ აკლდება. დაკლდება შენ, რომელმაც ბიტლებს არ მოუსმენა. საერთოდ ჩამომაყალიბა ადამიანი და რაც ვარ, ანუ ის რომ ხელოვნებაში ვარ, მთელი ცხოვრება გამიჩინა ბიტლს. დღესაც აი რაღაცა დრო გავა და სიამონებით გადმოვიღებ მათ ნებისმიერ ალბომს, ჩავთავ და უძიებ სიამონებას. ეს ავტობუსი არის დაკავშირებული სწორედ აი ამ საომარ მოქმედებებთან და იმასთან, რომ ყვითელი ავტობუსებით აი ეს ომში გადაჭედილი იყო იქა ევროპა ამ ავტობუსებით და გადაყავდათ და გადმოყავდათ ეს რეზერვისტები განსაკუთრებით დიდი რაოდენობით და ებზოლებით. ორში ვიყავით მაშინ მე და ჩემი კლასი, ჩემი ბავშვების მეგობარი. და იქ აი ბომბებს ვემალებოდით. აი ერთ-ერთი ასეთი დაბომბვის დროს გაგვახსენდა ახალ გადაღებული ფილმი იყო მაშინ, რამდენიმე წლის წინ გამოვიდა ეს ფილმი Across the Universe. უკვე კარგად ცნობილი ფილმია Beatles-ის სიმღერებზე. აი ესეთ უცნაურ პირობებში გაგვახსენდა ჩვენი ბავშვობის წლები. სრულიად აი გატაცებული ალბათ ძალიან პილად იქნება რა თქმა უნდა, აი გატაცებული კი არა, გადარიული ვიყავით ბიტლზის სიმღერების გამო. თქვით ესეთი რამე, რომ თუ ეს ამბები ჩამთავრდა და რაღაცნაირად მშვიდობიანად დასრულდა ეს ყველაფერი და თბილისში რო ჩავალთ, მოკლედ რაღაც გავიხსენოთ ეს ამბები და ხელახლა ავაგოროთსავით. ხო და აი მაშინ ვიგზენით რაღაც აი ეს რაღაც ვიგზენით ისეთი. ისეთი რამაც მე ყვითელი ავტობუსის ამ სახელწოდებაზე გავლენა იქონია. ყვითელი წყალქვეშა ნავი არის ერთ-ერთი წყარო, ერთ-ერთი სიმბოლო, შეიძლება ითქვას ჩვენი ამ ჯგუფის სახელწოდების. ეს არის მხოლოდ მუსიკის მოყვარულთა ჯგუფი. ეს არის საგანმანათლებლო შემოქმედებითი ჯგუფი, ასევე დაარქვით თავიდანვე. და მოხდა ისე, რომ აი კი მუსიკით შეიძლება ითქვას და ბიტლზის აი ეს საყდენზე იდეაზე რაღაცნაირად აღმოცენდა, მაგრამ თანდათან გაფართოვდა და ჩვენ დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ისეთ ფართო დიაპაზონი გვაქვს. ორი ადამიანი ესე გამოვიდა ჩვენ ჯგუფში, არის განათლების სფეროში მოღვაწეობს, მასწავლებლები არიან, ტრენერები არიან. ბავშვების აღზრდაზე, განათლებაზე ზრუნავენ. უყვართ ბავშვები, უფრო ისე მარტივად რო ვთქვათ. ჩვენ ვაკეთებთ ხოლმე რაღაც ბავშვებისთვის რაღაც საინტერესო ღონისძიებებს. და ვცდილობთ, რომ რაღაც საინტერესო გავხადოთ ბავშვებისთვის სწავლა და განათლება. მათი გამოჩენის შემდეგ შეიცვალა სამყარო და საზოგადოება. ესე ძალიან მარტივად, როკენროლის მეშვეობით.
საჭირო იყო მხოლოდ ერთი სიმღერის All You Need Is Love შესრულება და მილიონობით ხმა აიტაცებდა ამ მელოდიას. There's nothing you can do that can be done. Nothing you can sing that can be sung. Nothing you can say but you can learn how to play the game. It's easy. Nothing you can make that can be made. No one you can save that can be saved. Nothing you can do but you can learn how to be in time. It's easy. All you need is love. All you need is love. All you need is love, love. Love is all you need. Nothing you can know that is a show. Nothing you can see that is known. No way you can be that is the way you're meant to be. It's easy. All you need is love. All you need is love. Love. Love is all you need. All you need is love. Da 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 na na. All you need is love.